Statistikის სფეროში მონაცემთა ტრადიციული და ალტერნატიული წყაროების განხილვა, სტატისტიკის სისტემის კოორდინაცია, პერსონალურ მონაცემთა დაცვა. Am საკითხებზე სტატისტიკის ეროვნული სამსახური თბილისში გამართულ მაღალი ზონის შეხვედრას მასპინძლობს. Შეხვედრა ევროსტატის, ევროპის თავისუფალი ვაჭრობის ასოციაციის და გაეროს ევროპის ეკონომიკური კომისიის ორგანიზებით ტარდება. Რამდენად პერსპექტიული ოფიციალური სტატისტიკის წარმოების პროცესში მონაცემთა ალტერნატიული წყაროებისა და ინოვაციური ტექნოლოგიების გამოყენება და გამოწვევის წინაშე დგანან მონაცემების შეგროვისა სტატისტიკოსები ეკა გაზდელიანი შემოგვიერთება თემის დეტალები პირდაპირ ეთერში. ეკა გისმენთ. Გამარჯობა მაია, ექსპერტები და სხვადასხვა ქვეყნების სტატისტიკის სამსახურების წარმომადგენლები თანხმდებიან, რომ ხარისხიანი და ზუსტი მონაცემები უმნიშვნელოვანესია და შესაბამისად სჯობს სტატისტიკის სფეროში მონაცემთა როგორც ტრადიციულ ასევე ალტერნატიულ წყაროებზე სტატისტიკის სისტემის კოორდინაციაზე და იმ გამოწვევებზე ზოგადად რაც ამ სფეროშია შეხვედრაზე იმყოფებიან აღმოსავლეთ ევროპის, კავკასიის და ცენტრალური აზიის ქვეყნების ასევე ევროსტატის და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები მათ შეფასებით სტატისტიკის სფეროში თანამშრომლობის განვითარება რეგიონ და საერთაშორისო დონეზე უმნიშვნელოვანესია და განსაკუთრებით ხაზგასაცმელია ინოვაციური მეთოდების დანერგვის საჭიროება ამ სფეროში. For us it is also important ჩვენთვის მნიშვნელოვანია მონიტორინგი ჩავატაროთ და შევაფასოთ ჩვენი დახმარების შედეგები. რითაც ხაზს უსვამთ რომ მონაცემები ძალიან მნიშვნელოვანია. Რამდენიმე გამოწვევა გვაქვს ამ მიმართულებით. ერთი არის ის რომ ამ მონაცემების ხელმისაწვდომობა არ არის ისეთი როგორიც გვინდა რომ იყოს. Საუბარია სხვადასხვა მიმართულებით ინფორმაციის განცალკევებაზე, აგრეგირებაზე. Საუბარია მეტი მაღალი ხარისხის მონაცემების ხელმისაწვდომობაზე. Ჩვენ საქსტატთან ერთად ტვინინგის რამდენიმე წარმატებული პროექტი განვახორციელეთ და ვხედავთ რომ სულ უფრო მეტი თანამედროვე სტატისტიკური სერვისები ჩნდება ქვეყანაში. Ჩემთვის დიდი პატივია ვიყო დღეს თბილისში, მაღალი დონის შეხვედრაზე და წარმოვადგენდე ევროპის სტატისტიკის ოფისს. ეს სემინარი აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის ქვეყნებისთვისაა გამიზნული, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია და ხაზი უნდა გაესვა სტატისტიკის მნიშვნელობას გადაწყვეტილებების მიღების პროცესში. Მაღალი დონის შეხვედრის მიზანს წარმოადგენს ინფორმაციის გაცვლა სტატისტიკის სამსახურებს შორის, მოდერნიზებული მეთოდოლოგიური მექანიზმებისა და სისტემების გამოყენება და დანერგვა პრაქტიკულ საქმიანობაში. Როგორც მოლდოვას, ასევე საქართველოს, ჩვენ გვაქვს ერთიანი მისწრაფებები ევროპული ინტეგრაციის გზაზე. Და ასევე მნიშვნელოვანია განვიხილოთ ევროპული მიმართულების განვითარება სტატისტიკის სფეროში, ასევე სისტემის განვითარებისა და მოდერნიზაციის საკითხები. Მონაცემთა შეგროვების თანამედროვე მეთოდებზე და ტექნოლოგიების დანერგვაზე საუბრობ სტატისტიკის ეროვნულ სამსახურში, მაგალითად როგორც საქსტატის თავმჯდომარე განვიხილა, საუბარია დიდი მონაცემების გამოყენებაზე ოფიციალური სტატისტიკის წარმოების პროცესში, ასევე გეწოდებული სკანერული მონაცემების გამოყენებაზე სამომხმარებლო ფასების ინდექსის განგარიშებისას და ვებ გვერდებიდან მონაცემთა ავტომატური ჩამოტვირთვის გეწოდებული ვებ სკრეპინგის მეთოდზე, როგორც საქსტატში აცხადებენ, ეს მეთოდი ბოლო ორი წელია გამოიყენება და უძრავი ქონების ფასების ინდექსის განგარიშებისას ხდება მისი გამოყენება. ასევე დაიწყო სამუშაოები ეგრეთ წოდებული სკანერული მონაცემების გამოყენებაზე. ამ შემთხვევაში ადმინისტრაციულ მონაცემთა წყაროების გამოყენებას საჭიროებს სტატისტიკის ეროვნული სამსახური და როგორც ტაქსტატში განმარტავენ, ეს მონაცემები არ არის ინფორმატით და იმ ხარისხით, რაც საკმარისი იქნება სტატისტიკური მონაცემების წარმოებისთვის და ამ კუთხით სხვადასხვა აქტივობებს და ღონისძიებებს გეგმავს სტატისტიკის ეროვნული სამსახური, რათა გამარტივოს ამ ტიპის ინფორმაციაზე წვდომა და მისი დამუშავება. Მაგალითად, სხვადასხვა უცხების მიერ, ასე ვთქვათ, გენერირებული მონაცემები და ასევე მაგალითად სკანერული მონაცემების გამოყენებისას შეიძლება მონაცემთა ბაზები სკანერის საშუალებით მონაცემების ინფორმაციის სხვადასხვა სახის პროდუქტის გაყიდვის შესახებ. Მაგალითად, სუპერმარკეტებიდან და ჰიპერმარკეტებიდან მიღებული მონაცემები განიხილება ერთ-ერთ წყაროდ, რაც შეიძლება გამოყენებული იქნეს სამომხმარებლო ფასების ინდექსის განგარიშებლად. კანონი გვაძლევს ჩვენ ამ მონაცემებზე წვდომის უფლებას, თუმცა ვფიქრობთ, რომ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმები გავაფორმოთ კიდე ადმინისტრაციულ მონაცემთა წყაროებთან და მათთან კონდეს უფრო ჭიდრო და აქტიური თანამშრომლობა, რათა მათ ესმოდეთ ამის მიზანი. აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის სტატისტიკოსების შეხვედრები სამი თვის განმავლობაში გაგრძელდება თბილისში. შეხვედრა საქართველოს ევროსტატის ორგანიზებით ტარდება და რეგიონული და საერთაშორისო თანამშრომლობის განვითარებას ისახავს მიზნად. ეკა გაზდელიანი საუბრობდა ბიზნეს პარტნიორის პირდაპირ ეთერში. ძალიან დიდი მადლობა ეკა.